გადაუჭარბებლად შემიძლია გითხრათ, რომ მსგავსი გაერთიანება შეიძლება იყოს საქართველოში თიძე ჩამოსათვლელი. სრული გულწრფელობით პასუხობთ, რომ აქ არის ზემი ნიჭის დანახვის, აქ მეფობს სრული ობიექტურობა, რაც მე დავინახე, რაც მე შევაფასა რეალურად, ასეა ნამდვილ ქრისტიანაში. და რაიმე აზრი ხომ არ გაქვს ჩვენი მუშაობის შესახებ? თქვენ იმდენად, ნუ ჯერჯერობით, რასაც მე ვხედავ, იმდენად სწორი მიმართულებით მუშაობთ, მე თქვენს კომპეტენციაში არ ვთვლი უბრალოდ საჭიროდ, რომ რაღაც შესწორება შევიტანო. კომპეტენტური ამ მხრივ არა ვარ, იმიტომ რომ მე მეხება მუსიკის სფერო და ჩემ სფეროში ვუძღვები ჩემ საქმეს. და თუ ესრები ჩვენს მიერ ჩატარებულ ღონისძიებებს? თქვენს მიერ ჩატარებულ ღონისძიებებს ვესწრები ამ ბოლო პერიოდში, რაც ჩატარდა, მე გახლდით მოწვეული და სწორედ ამ ღონისძიებებიდან დამჩა იმისი კმაყოფილების შეგრძნება და სწორედ ამ ღონისძიებებიდან გავაკეთე დასკვნა, რომ არ ყოფილა თურმე ჩალი დახურული ყველაფერი ირგვლივ. აი სრული გულწრფელობით პასუხობთ, ეს არის ნიჭის დანახვის ზემი და აი ნამდვილად სწორი მიმართულებით, აზრიანად, ჩინაარსიანად, საკუთარი სინდისისა და ღმერთის წინაშე შრომობს ეს ხალხი, ვისაც უყურებ რეალურად და ძალიან მიხარია. აი მართლა ბედნიერება იქნება, რომ მიბაძონ დანარჩენებმა და გადაიღონ მაგალითი. აქ ხვდება ხალხი დაწყებული დირექტორიდან, რომელსაც არ უყვარს აფიშირება, გოჩას ქავთარაძეს არ უყვარს აფიშირება საკუთარი თავის, მაგრამ მე კიდევ ერთხელ რომ არ ვახსენო, არ შემიძლია ეს პიროვნება. არის სულით ხორცამდე ხელოვანი, შინაგანად ხელოვანი. მე ვიცი, რომ ბატონი გოჩი არის იურისტი სპეციალური, ხო სწორია? მაგრამ მიუხედავად ამისა, შინაგანად იმდენად კულტურული პიროვნება, ამას ვერ გასწავლის ვერც წიგნი, ვერც თანამდებობა, ეს თუ შიგნით არა გაქვს, ისე არ ხდება. და ხო იცით, როგორც არის სათავე, როგორც არის სათავე, ზუსტად ისეთი საჭე იმ ორგანიზაციის, აი რული ისე მიდის და მოდის, როგორც ესე იგი რა მაგალითის თქვენ გეძლევა თანამშრომლებს? მე იმდენად ფსიამოვნებს აქ ურთიერთობა, იმდენად დადებითი აურა ტრიალებს ვიჭერო აქ. და არის რამე ისეთი რა? დადებითი აურა, დადებითი ემოციები. მუხტს ვიღებ იმდენად სერიოზულს, რომ ეს მუხტი მიყვება კარგახანს და მაძლევს თემულს უფრო სერიოზული ვიყო და უფრო ესეთი მიზანდასახული ვიყო ჩემ სფეროში. და არის რამე ისეთი, რაც არ მოგწონს ჩვენი მუშაობაში? ჯერჯერობით მე მსგავსი რამ არ შემინიშნებს. აზგისურებთ სამომავლოდ. სამომავლოდ გისურვებთ, რომ ამ გზით გელოთ ბოლომდე. ნამდვილად ამ გზით უნდა იყოთ. იმიტომ ეს ძალიან სწორი გზა. საოცრად სწორი მიმართულება არჩეული. ღმერთის წინაშეც, თქვენი სინდისის წინაშეც და კეთილ საქმეებს აკეთებთ. ძალიან დიდ მადლობას ვუხდი პირადად ბატონ გოჩას. დიდი მადლობა. კეთილი ადამიანია. სულით ხორცამდე არის კულტურული პიროვნება. ეს არის პიროვნება, რომელსაც სკამი არ არის, არ არის ყველაფერი ნამდვილად. ბედნიერი ვარ, რომ მე გავიცანი ეს ადამიანი და კიდევ უფრო ბედნიერი ვიქნები. თუ ასეთი ადამიანი ბევრი შემხვდება ცხოვრების გზაზე. ეს არის რეალობა. მადლობა.